და ნახეთ 14 წლის წინ, ანუ მის თავის გამოცდილებაზე საუბრობს ღმერთთან ურთიერთობის. 14 წლის წინ. 14 წელი ხმა არ მოუღია. რას ნიშნავს ეს? ეს პრაქტიკულად იმასაც ნიშნავს, როდესაც ადამიანს რაღაცა პირადი გამოცდილება აქვს, რო ქვეყანას არ უნდა მოზდოს, იმიტომ რომ შენ პირადი გამოცდილების გახმოვანება გიყვარს, მოძღვართან სხვა არის. მოძღვართან აუცილებელი წელი რომ გადაამოწმო. თუ მოძღვარი ყავს, იმიტომ რომ მოძღვარს რო ეუნები და არ უჯერებ, ეს კიდე ცალკე პრობლემაა. შეიძლება ეს მოძღვარი ცდება მეტყვი, კი ბატონო, ცდება, მაშინ გამოცვალე მოძღვარი. იმიტომ რომ მოძღვარი რო გეუნება, რომ ეს არა და მაინც შენსაც ცდილობ. ესე იგი, ის შენი მოძღვარი მინიმუმ ხო ის შენი მოძღვარი არ არის. ამიტომ უნდა ნახო მოძღვარი, იმიტომ რომ თუ შენ მარტო დარჩი, შენს პირად გამოცდილებასთან დიდი ხიფათის წინაშე დგეხარ. იმიტომ რომ როგორც წმინდა სერაფიმე საროველი ამბობს, სატანა სიმხელა ძალა, ღმერთმა რო ნება მისცეს და ღმერთის განგება რო არ ფარავდეს, ესე ამბობს სიმბოლურად, ნეკათითით მთელ სამყაროს ამოატრიალებდა. ჩვენ წარმოდგენა არა გვაქვს, როცა ეშმაკს ვახსენებ, ეშმაკზე საუბრობ, წარმოდგენა არა გვაქვს ასევე ვისთანა გვაქვს საქმე, რა ძალმოსილებასთანა გვაქვს საქმე და რა დონის მაცდურთანა გვაქვს საქმე. მას არა აქვს უფლება ძალით გაგვანადგუროს და მისი ინტერესი ეს არც არის, მას ჩვენი სულის დაპყრობა სურს. მაგრამ ღმერთის არ აძლევს ამის უფლებას, თუმცა ზოგ შემთხვევაში იგი ძალმოსილებას სწორედ ამ მიმართულებითაც იღებს. ატომღაც ღვთისგანგება ასე არის, არ ვიცით რატო. მაგრამ სამაგიეროდ მას აქვს შესაძლებლობა ადამიანების ცდუნების, რაც გააკეთა 60-ში. ადამი შეაცდინა, რომელსაც ღმერთთან პირდაპირი ურთიერთობა ჰქონდა და შენ მოდიხარ და მეუბნები, რომ შენი პირადი გამოცდილება ისეთი მყარია, ესეთი მტკიცეა და მყარია, რომ ვერანაირი ეშმაკი ვერ გაცდუნებს და არ ჭირდება არავის რჩევა. შენ მეუბნები, აქ დღეს, აქ ყავაზე და შოკოლადზე და ესე იგი წვარზე გაზრდილი ადამიანი. და ამ დროს ადამი, რომელსაც პირადი ურთიერთობა აქვს უშუალო ღმერთთან, ის შეაცდინა. და შენ მეუბნები, რომ ვერ შეგაცდენს. ეს ამხელა სასაცილოა ადამიანის გომარ, ადამიანის ამპარტავნება რა უბადრუკს ხდის ადამიანს.